ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. Salamu მშვიდობისა მოგესალმებით, გილოცავთ სვეტი ცხოვლობის დღესასწაულს, სვეტი ცხოველი ფარავდეს სრულია დერს, ყველა ჩვენგანის ოჯახს, ეკლესიას და ღმერთმა ინებოს, რომ სულიერად და ფიზიკურად გაგვერთიანოს. სვეტი ცხოვლის მადლმა დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი არის დიდი ბრიტანეთიდან დეკანოზი ილია ჭიღლაძე, დამლოცემ ამა ილია, მრავალ სვეტი ცხოვლობას დაესწარი შენს ოჯახთან და ახლობელ ადამიანებთან ერთად. Madlut, გილოცავთ ასევე, მრავალს დაესწარით ყველანი და ბედნიერი სვეტი ცხოვლობა ქონდეთ. Мама ილია, მე მინდა მოკლედ შევეხოთ ყველა იმ თემას და საკითხს, რომელიც საქართველოში ძალიან აქტუალურია და პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, დღეს თბილისის ქუჩების სავსეა დემონსტრანტებით გამოვიდნენ ქუჩაში, მოთხოვნით გათავისუფლდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. თქვენ საქართველოში რომ ყოფილიყავით, მიიღებდით თუ არა აქციაში მონაწილეობას და რა იქნებოდა თქვენი მოთხოვნა? Მართლაც ნამდვილად საინტერესო პროცესებია და მე თვითონ მივიღებდი აუცილებლად მონაწილეობას. Სხვათა შორის მე არასოდეს არ ყოფილვარ დიდი კი არა საერთოდ ხარდამჭერი ან ხმის მიმცემი ნაციონალური მოძრაობისა და ბატონ მიხეილ სააკაშვილისა, მაგრამ აი ამ გადასახედიდან როცა ვაფასებ და გაიარა წლებმა, მე ვფიქრობ რომ 2004-2012 წლები იყო საქართველოს სახელმწიფოს დიდი აღმშენებლობისა და რაც მთავარია, წარსული დიდი ანარქიის, კრიმინალის, ქაოსის, დიდი გაჭირვების, უშუქობის, უგაზობის და ასე შემდეგ ელემენტარულად პრაქტიკულად სახელმწიფო შექმნა ახლიდან მიხეილ სააკაშვილმა. ეს ჩვენ უნდა ვაღიაროთ, მოგწონს თუ არა მიხეილ სააკაშვილი. Თავისთავად შეცდომებიც იყო და არაერთი შეიძლება ვთქვათ, მაგრამ არა მხოლოდ შეცდომები, ალბათ მამაილია, იყო დანაშაულებრივი ქმედებებიც, იყო ადამიანების მკვლელობები და ასე შემდეგ. Რომ უნდა ვთქვათ, რომ იგივე 1000-ჯერ მეტი მასშტაბით მანამდე იყო შევარდნაძის დროს და შემდეგაც დღესაც არა გვაქვს იდეალური და ძალიან ბევრი რამ ცუდი ციხეებშიც, პოლიციაში წდება. ლუკას ირაძე არ უნდა დაგვავიწყდეს, მარტო გირგულიანის ძახილი არ შეიძლება. უნდა გვახსოვდეს ლუკა სირაძე და ის, რომ მისი პროკურორი უკვე გარეთ არის, ციხეში გასამართლდა და დანაშაული მიესაჯა და ორ წელში მოულოდნელად, ესე იგი, შეწყალებით იგი გამოვიდა და თავისუფლებაზეა და სამაგიეროდ ვინ გააცოცხლებს იმ ბავშვს 15 წლის ბიჭს. მამაილია, შორს აღარ წავალ, არაერთი სხვა ტრაგედია და უბედურება მოხდა. ეხლა როცა პოლიციელებმა არ დაგვავიწყდეს ასევე მოქალაქე გადასცეს კრიმინალებს, ორმა პოლიციელმა ამ 4 წლის უკან, რომელიც კრიმინალებმა დაჩეხეს და მკვდარი იპოვეს, 20 თუ 30 ჭრილობა ჰქონდა და ამას აკეთებს პოლიციის თანამშრომლები და ასეთი სისტემური სახის დანაშაულები ახლაც ხდება. უბრალოდ რატომღაც ერი ჩაიციკლა მარტო, ალბათ ეს არ ვიცი ზომბირება თუ რა ხდება, რომ მხოლოდ აი გირგულიანის გვარი, მხოლოდ რობაქიძის გვარი და აღარ გვახსოვს 5 წლის წინანდელი, 3 წლის წინანდელი უბედურებები. თუნდაც რამდენიმე კვირის წინ გახორცილებული მკვლელობა ნიკა კვარაცხელიას სახით, რომელიც დღისით მზისით შუაგულ ქალაქში მოხდა, მაგრამ ამასთან დაკავშირებით ნაკლებად საუბრობენ. მიუხედავად იმისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მამა ილია, დღეს სვეცხოლის საპატრიარქო ტაძრის ამბიონიდან პრემიერ მინისტრმა ერთგვარი მიმართვა გააკეთა, ერთგვარად იქადაგა, ალბათ შეიძლება ასეც ითქვას, და საზოგადოებას დაუწყა, რომ ამ ბოლო დროს ყველაფერი არის ძალიან კარგად. თქვენ როგორ შეაფასებთ, რა კომენტარს გააკეთებდით ამასთან დაკავშირებით და რა არის კარგად, რომ ჩვენ დავინახოთ ეს ყველაფერი და უმადურობაში არ ჩაგვეთვალოს? ეს არის ჩვეულებრივი სიცრუე და ტყუილი და ორმაგად სამარცხვინოა, როცა სვეტი ცხოვლის ამბიონიდან ჟღერდება. რა არის კარგად? ოთხმა ადამიანმა მოკლა ანგელოზივით ადამიანი, უიარაღო, მშვიდობიანი ბრიტანელი მომღერალი და მტკვარში გადააგდო. აი 4 ადამიანიდან ერთს არ ეყო ჭკუა, რომ შეეჩერებინა თავისი მეგობრები. თუმცა დანაშაულს არც ერთი არ აღიარებს, მამა ილია, და ამბობენ, რომ მათ ეს არ ჩაუდენია. მეგობრები ასე არიან, 99% არ აღიარებს და ეს არაფერს ნიშნავს, ნუ დაუმტკიცებენ მათ ალბათ.
ყველაფერს და ისედაც ცხადია, მაგრამ მე კიდე ის მინდა ვთქვა, რომ ნუ რა თქმა უნდა შეიძლება ოპონენტებმა თქვა, რომ კვლელობები ყველგან ხდება, განვითარებულ ქვეყნებში ხდება, კი ბატონ, მაგრამ აქ ის განსხვავება არის, რომ როგორ რეაგირებს ჯერ ერთი სახელმწიფო ამაზე, დანაშაული რამდენ სასჯელები რამდენად ადეკვატურია, რამდენად იხდის ამას, თუ ჩაწყობით და რაღაც კორუფციული სქემებით ის ვადაზე ადრე გამოვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი ყველაზე მთავარი არის კიდევ ის, რომ არ ვიყოთ სუბიექტურები და ობიექტურად მივუდგეთ ყველაფერს, რომ 2012 წლისთვის, როცა შეიცვალა ხელისუფლება, მაშინ საქართველო იყო მსოფლიოში და მათ შორის ევროპაში ერთ-ერთ ყველაზე უსაფრთხო ქვეყნად აღიარებული. გამომდინარე იქიდან, რომ კრიმინალის, კვლელობების და ასე შემდეგ ეს იყო ძალიან დაბალ ნიშნულზე დაყვანილი. და დღეს რა ხდება? აი ზაფხულიდან ოქტომბრამდე, ესე იგი ორი უცხოელი მოკლეს ესეთ პატარა ქვეყნისთვის. ეხლა ეს შანაე ბრუკი, ქალბატონი, ახალგაზრდა, რომელიც ზაფხულში ასევე მოკლეს ესეთ სადისტურად, ხო? ესეთი პატარა საქართველოსთვის 3 მილიონიანი ქვეყნისთვის რაღაც, ესე იგი 3 თვის ინტერვალში ხდება ორი უცხოელის მკვლელობა. ეს კატასტროფაა. და ისედაც უკვე მანამდეც საქართველო აღარ შედიოდა ამ უსაფრთხო ქვეყნების ჯგუფში ბოლო წლებში, ესე ძალიან მაღალი მაჩვენებლით, როგორც ეს იყო 2012 წლისთვის. და აი ეს დაცემა, ეს რეგრესი რამ გამოიწვია? გამოიწვია მასობრივმა ამნისტიებმა, შეწყალებებმა, კრიმინალის ქუჩაში გამოშვებამ, ციხეებიდან მასობრივად, რაც მოხდა 2013-ში, 2014-ში, და შემდგომ ეს ტენდენციები გრძელდებოდა. და აი ჩვენ რას ვკარგავთ? კარგავთ, ესე იგი, უსაფრთხოებას და ადამიანთა სიცოცხლეს. აქ იმაზე კი არ არის საუბარი, რომ მე ვიღაცის დასჯა მინდა ან ანგარიშწორება, არამედ იმაზე, რომ ჩვენი ოჯახები, ჩვენი და არა მხოლოდ ოჯახები, ნებისმიერი ადამიანი იყოს უსაფრთხო და აღარ შეეშინდეს არავის ქუჩაში გასვლა. და დღეს აი როგორ შეიძლება საქართველოში ვინმე ჩავიდეს აი ამ ორი დიდი ტრაგედიის მერე? უცხოელ ტურისტებს გულისხმობ. მამაილია, ძალიან შორს რომ არ გავიჭრათ ამ პოლიტიკაში, მინდა უფრო ისეთი ჩემთვის საინტერესო საკითხებით განვიხილოთ. განსაკუთრებით მაინტერესებს თქვენი აზრი და შეხედულება იმასთან დაკავშირებით, როდის უფრო იყო ეკლესიის პრინციპები და უფლებები დაცული, ეს მაშინ როცა ვარდების რევოლუცია ახალი დაწყებული იყო, თუ მას შემდგომ, რაც 2012 წლიდან ხელისუფლება შეიცვალა და დღემდე ძალიან ბევრი სასულიერო პირი თვლის და მიიჩნევს, რომ ეკლესია დღეს კიდევ უკეთეს მდგომარეობაში იმყოფება. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ ყველაფერს და თქვენი შეხედულებიდან გამომდინარე, როდის უფრო ირღეოდა ეკლესიის უფლებები? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ აი ეს ფინანსურ მატერიალური სიკეთე, რაშიც დღეს იერარქები არიან, საპატრიარქო პირადად, კათოლიკოს პატრიარქი, მეუფეები, ეს ყველაფერი ჩამოყალიბა და შექმნა აი ამ დოზით მიხეილ სააკაშვილმა, როცა ჩიპები ჩამოარიგა თავის დროზე. და ეს ყოველწლიური დოტაცია, ნუ დაგვავიწყდება, რომ ეს 25 მილიონი სააკაშვილის დანიშნულია. იყო დრო, როცა უფრო მეტიც იყო, 27-მდე წადიოდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან სააკაშვილის დროს ეს დოტაცია. Ну, 2004 წლიდან 5 წლიდან იწება, თავიდან ცოტა მცირე იყო, 6, 7, 8 და მე უცებ მაღლდება და მივიდა. მამაილია, თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გადასცა ეკლესიას მიშა სააკაშვილის ბრძანებით, რატომ გადაეცა ყოველწლიურად 25 მილიონი? ამით ის ხმების მოპოვების გარანტიას ხომ არ აძლევდა საკუთარ თავს იმ შემთხვევაში, როდესაც არჩევნების წინაშე დადგებოდა იგივე ნაციონალური მოძრაობა? თავად, როცა სახელმწიფო გარკვეულ მატერიალურ სიკეთეს უკეთებს ეკლესიას ნებისმიერ სახელმწიფოს შემთხვევაში, იქ რა თქმა უნდა ამას პოლიტიკური მიზანდასახულობა აქვს. არც ერთი სახელმწიფო პოლიტიკოსი თუ სტრუქტურა პოლიტიკური მიზანდასახულობის გარეშე არ მოქმედებს და არ უნდა მოქმედებდეს. და თავისთავად გასაკვირი არ არის, რომ რა თქმა უნდა ეს ემსახურებოდა და დღესაც ემსახურება საპატრიარქოს, ანუ ეკლესიის, ესე იგი, ერთგვარ მორჩილებას თუ ალიანსს ხელისუფლებასთან, რომ ხელისუფლებას არ დაუპირისპირდეს, არ გააკრიტიკოს. ეს არის ასე. მეორეს მხრივ არის მნიშვნელოვანი, თუ ეკლესია როგორ იყენებს საეკლესიო მართველობა, ადმინისტრაცია ამ თანხებს,
რამდენად სწორად ხარჯავს, რამდენად სამართლებრივად, რამდენად გამჭვირვალედ იხარჯება ეს თანხები. ეს პრობლემებიც დაგროვდა საქართველოში. მამაილია, ყველაზე დიდი პრობლემა ალბათ არის ის, რომ ჩვენ დღეს მკაფიოდ ხედავთ იმას, რომ შეიძლება ეკლესიაშიც აზრები რადიკალურად გაიყოს და ამას შესაბამისად დაპირისპირება მოყვეს არამხოლოდ სასულიერო პირებს შორის, არამედ მრევლს შორისაც, ვინაიდან ამ სასულიერო პირების უკანადგანან თავიანთი მრევლი, ეგრეთ წოდებული მრევლი იგივე ადამიანები, რომლებიც ბუნებრივია აფიქსირებენ პოზიციას, რასაც მათი მმართველი მღვდელმთავარიან იგივე მოძღვარი ეტყვის. და დღეს გამოიკვეთა უკვე კონტურები იმისა, რომ ნაწილი მღვდელმთავრებისა ღიად აფიქსირებს პოზიციას, რომ უნდა გათავისუფლდეს მიხეილ სააკაშვილი. მაგალითისთვის მეუფე ნიკოლოზი აღნიშნავს, რომ მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გამოსვლის შემდგომ სასიკეთოდ შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში მოვლენები. მეორე ნაწილი თვლის, რომ ის არის დამნაშავე და უნდა იჯდეს ციხეში. როგორ ფიქრობთ, ეკლესია თითქოს დღემდე ფასადურად ინარჩუნებს სიმშვიდეს ამ სწორედ პოლიტიკური ბატალებიდან გამომდინარე, მაგრამ მიშა სააკაშვილთან მიმართებაში ხომ არ შეიძლება ეს იქნას ერთგვარი განხეთქილების ვაშლი, რომ რომელიც სინოდის წევრებს ერთმანეთის გათიშულობისკენ მოუწოდებს? არის კი, ნამდვილად ეს სახეზე არის და ზოგადად ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, როცა სასულიერო პირები ერთმანეთს უპირისპირდებიან, არ აქვს მნიშვნელობა მიზეზს და ამ შემთხვევაში კონკრეტულად პოლიტიკური შეხედულებების გამო. მაგრამ აქ არის ასევე ფუნდამენტური რა, რომ კათოლიკოს პატრიარქის პოზიცია არ ჩანს და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა. და თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ფიქრობს უწმინდესი ამ შემთხვევაში და რა იქნება მისი პოზიცია? ძალიან მიჭირს ამაზე პასუხის გაცემა. ეს არის რა თქმა უნდა ერთგვარად ალბათ ძალიან სამარჩელო, ხა მე ვერ ვიტყვის რას ფიქრობს, მაგრამ მე მგონია, რომ ის წესით და შეიძლება შინაგანად მხარს უჭერდეს სააკაშვილის ციხიდან გამოშვებას. რატომ, მამაილია? იმიტომ რომ მოწყალებიდან გამომდინარე, თუ იმიტომ რომ ის თვლის, რომ ის უდანაშაულოა? თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ ხსნით ამას? უდანაშაულობა თუ მოწყალება, არ ვიცი, ხა ამ წუთას გამახსენდა, აი 2014, უფრო სწორად 2013 წლის 14 იანვარს, ძველი თახალწელს, როცა საპატრიარქოში იყო დიდი ზეიმი, პატრიარქის იუბილე იყო და ძველი თახალწელს აღინიშნა და იყო ჩამოსული მსოფლიო პატრიარქი, სერბეთის პატრიარქი და იყო ასევე, ესე იგი, იმ დროს ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი სააკაშვილი და ახალი პრემიერი ივანიშვილი და იქ აი ამ დროს ივანიშვილი ეუბნება პატრიარქს, რომ შენო თუ თქვენო მე შეასწორა, ის მიშა უფრო გიყვარსო ჩემზე მეტად. აი ეს ცოტა კომიკურია და ვინც გურის, რამ ალბათ შეიძლება მართალიც არის, პიროვნულად შეიძლება მიშა, არ ვიცი, ეს ხლა. თუმცა მამაილა, მე მახსენდება წლების წინ, როდესაც წამოვიწყეთ ჩვენ სამების საპატრიარქო ტაძრის მშენებლობა და ამაში მთელი მრევლი იღებდა მონაწილეობას, ფიქრობ დაიწყო ეს შევარნაძის დროს, ნუ გაგრძელდა მიშას დროს და საბოლოოდ 30% ივანიშვილის დაფინანსება. ხო და ამას ვამბობ, ხო ის მისი დაფინანსებულია და აქედან გამომდინარე ის ეკლესია მონასტრების მშენებლობაში ციღებდა მონაწილეობას. მაგრამ მეორეს მხრივ, მამაო, ამ ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე კითხვა მაქვს თქვენთან, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მკაფიო და კატეგორიულად ჩამოაყალიბეთ თქვენი აზრი და შეხედულება სუსის ფაილებთან დაკავშირებით. ეს ერთგვარი დაპირისპირება ხომ არ არის ეკლესიის მისამართით და ამით პრაქტიკულად ხელისუფლებამ ფარული ომი ხომ არ გამოუცხადა ეკლესიას? ეს პასუხი ზუსტად მაშინ გვეცოდინება, თუ სუსის ფაილების გამჟღავნება, გასკდომა, ეს იყო ივანიშვილის ხელისუფლების ნებასურვილი, თუ ეს იყო რაღაც შინაგამცემლობა? რა მნიშვნელობა აქვს, მამაილია, თუ კი ფარულად, უკანონოდ ადამიანებს უსმენდნენ და მათ საძინებელშიც და მაპატიეთ საპირფარეშოშიც მიყვებოდათ, რა მნიშვნელობა აქვს ეს კანონიერად გაიცა გარეთ თუ უკანონოდ? თუ ეს ყველაფერი უკანონო დასმენების სახით ხდებოდა ამ ხელისუფლების მმართველობის პერიოდში, მაშინ როდესაც ისევ ამ ხელისუფლებამ 2012 წლის შემდგომ საჯაროდ გამოიტანა ის ფაილები და ეგ
ეგრეთ წოდებული კასრის საქმეები, რომელიც შენახული იყო კარგად გვახსოვს ჩვენ წინა ხელისუფლების პერიოდში და გამოსცა კანონი, რომ უკანონოდ მოსმენები აიკრძალება ქვეყანაში, მაგრამ ამის მიუხედავად ეს მოსმენები თურმე გრძელდებოდა და ძალიან უმნიშვნელო საუბრებსაც კი იწერდნენ, ხშირ შემთხვევაში გაზვიადებულადაც. რა მნიშვნელობა აქვს ეს ყველაფერი? გამოვიდა თუ არა უკანონოდ? უკანონო მოსმენები ხომ ხდებოდა? ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით? მიზანი ყოველთვის არის ამ მოსმენების რა, რომ აკონტროლო ობიექტი. ანუ აი ამ სამხილებით თუ კომპრომატებით შეძლო ამ ობიექტები, ამ შემთხვევაში მდემთავრებით, მკვლელებით თუ საპატრიარქოს თანამშრომლები, მათი ქცევა, კონტროლი და საჭიროების შემთხვევაში მიმართო ისინი პოლიტიკურად შესასარგებლად. მამაინა, თქვენ ხომ არ გეჩვენებათ, რომ ამ კუთხით, მაპატიეთ, ამ კუთხით ხდებოდა კონკრეტული სასულიერო პირების ეგრეთ წოდებული საბჭოთა გადმონაშთის მეთოდებით კონტროლი, რომ საჭიროების შემთხვევაში ეს კომპრომატებით ის ადამიანი გაეჩუმებინათ, ვინც მიუღებელი იქნებოდა მათთვის? მიზანი ეს არის, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს მაინც ესე პირდაპირ ვერ შეფასდება ეკლესიასთან ბრძოლად. ეს არის უფრო მეტად ეკლესიასთან არაბრძოლა, არამედ ეკლესიაზე თვალთვალი დაკვირვება და მისი სუსტი მხარეების შესწავლა. რა საჭირო იყო, მამაო, ეს თვალთვალი სუსის მიერ, მაშინ როდესაც სუსიმ და მათ შორის სახელმწიფომ ის ვერ დაადგინა დღის ბოლომდე, რომ მიშა სააკაშვილმა უკანონოდ გადმოკვეთა საზღვარი? ფიქრობ, ეს უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა, ვიდრე ის სხვა რაღაცეები? ეს ჩვენი ხელისუფლების დიდი ტრაგედია ნამდვილად, რომ აი ამ ნამდვილი, ესე იგი უშიშოების სამსახურების დღევანდელი მოღვაწეობა, ცხოვრების სტილი არის გაუკუღმართებული და დამახინჯებული. ესე იგი ადევნებს თვალს ადამიანების, ესე იგი სექსუალურ ცხოვრებას თუ რაღაც პირად დეტალებს და ამ დროს რეალურად ვერ აკონტროლებს ქვეყნის საზღვარს, ქვეყანაში შემავალ და გამავალ, შესაძლოა ვთქვათ, ტერორისტებს, ან ნარკოვაჭრობას, ან ტრაფიკინგს და ასე შემდეგ. და ეს, რა თქმა უნდა, უდიდესი შეცდომაა და დანაშაულია სახელმწიფოს წინაშე და ეს გვაჩვენა ჩვენ მიმდინარე ოქტომბრის თვემაც, რომ ჩვენი უშიშროების სამსახურები და ჩვენი სახელმწიფო ჩამოშლილია რეალურად. აი ეს არის ერთგვარად პარტიული ნიშნით დაინტერესებული სტრუქტურები, რომლებიც სახელმწიფოებრივ უშიშროებისთვის კი არ იღწვიან, იმიტომ რომ და კიდევ მეორე პრობლემა არის, რომ სუსის ფაილებიდან ჩანს, რომ არაერთ შემთხვევაში გარკვეულ სასულიერო პირებზე პირდაპირ დანაშაულის, სისხლისსამართლებრივი დანაშაულის ინფორმაციას ფლობს სუსი, მაგრამ არ მიმართავს პროკურატურას, არ მიმართავს გამოძიებას. ეს არის, ესე იგი, პირდაპირ დანაშაულის დაფარვა, ხელშეწყობაც და ისევ და ისევ ეს ყველაფერი ალპობს ეკლესიასაც, ალპობს სახელმწიფოსაც და ალპობს მთლიანად საზოგადოების ზნეობას, მორალს, სამართლიანობას, კანონმორჩილებას და ასე შემდეგ. მამაილია, რა ელოდებით, რა მოლოდინები გაქვთ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და მაინტერესებს იმ თქვენს მოთხოვნასთან დაკავშირებით, თქვენ აქვეყნებდით ძალიან მწვავე წერილებს საჯაროდ, მქონია თუ არა ოფიციალურ მხარეებიდან გამოხმაურება და თუ არ ქონდათ, რას ელოდებით? თქვენ ხომ არ გემურხრებათ რაიმე საფრთხე? და აი პირდაპირ გეტყვით, ყოველგვარი შელამაზების გარეშე ხომ არ აპირებთ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, რომ თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალოს და თქვენი მომავალი პოლიტიკას დაუკავშიროთ? არა, ამ წუთას მე ნამდვილად ვფიქრობ პოლიტიკოსობაზე. ჩემი ერთადერთი საფიქრალი არის საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში და ზოგადად საქართველოში სიტუაციის გამოსწორება და წესრიგის დამყარება. ეხლა ამ წუთას რა ჭირდება ეკლესიას? ეს არაერთხელ მითხავს, რომ ეს არის სრულიად საქართველოს ეკლესიის კრება, რადგან აი ეს პრობლემები მხოლოდ საეკლესიო კრებამ უნდა გადაწყვიტოს, სხვანაირად წარმოუდგენელია. რაც შეეხება ეხლა სახელმწიფოს ან პოლიტიკურ აქტივობას, გამომდინარე იქიდან, თვითონ ამ წუთას ჩვენი ქვეყნის არსებობის ეგზისტენციალური საკითხები წდება. წდება პოლიტიკური და ცივილიზაციური კურსის საკითხი, წდება სახელმწიფოს კანონიერების მართლწესრიგისა და ზოგადად უბრალოდ ქართველი ადამიანის ბედი, მატერიალურად, სულიერად, სახელმწიფოებრივად.
am akidan gamodinare rogorc mokhavake da rogorc kartveli ratkmaunda men chem pozitsiebs gamokhata magam es ar nishnavs me politikosi va me ubralot guli mtkiva chems kveqanaze da me minda chem kveqana uketes dgeshi vikhilo vidre a eset tsumpeshi da ubedurebashi da gaqirvebashi da usamartlobashi rashi tsamtsutas is aris da saidan unda gamovites sazugatoeba ayam tsupi da rogor unda gamovites თუ ჩვენ სიმართლეს არ დავინახავთ, თუ ჩვენ სწორად არ შევაფასებთ რეალობას, თუ ჩვენ არ ვიქნებით ობიექტურები და არ დავინახავთ ამ წუთას რაში ვართ და როგორ ვართ, რა თქმა უნდა ჩვენ ვერ დავახცევთ თავს ამ მოჯადოებულ წრეს და პირიქით ხვალინდელდება არ ეს იქნება. ხვალ 10 ბათუმის ნავი კორპუსი ჩამოინგრევა, ხვალ 11 ადამიანი დაიღუპება. Თუ ჩვენ აი ამ შეცდომებიდან, აი ამ დანაშაულებრივი მოქმედებებიდან სახელმწიფო ეკლესია საზოგადოება არ გამოვედით. Мамаილია, თქვენ რასაც ამბობთ, ამბობთ უკვე წლებია, მაგრამ თითქოს არაფერი შეცვლა და პირიქით კიდევ უარესობისკენ მივდივართ და ამ ბოლო დროს ძალიან დაიძაბა სიტუაცია და თითქოს მხარეებად არის ეკლესიაც დაყოფილი. ეს ალბათ ყველაზე მტკივნეულია საზოგადოების თვალში, მაშინ როცა ერთადერთი ნავსაყუდელი და ყველაზე დიდი იმედი ქვეყანას გააჩნია ეკლესიის სახით და იმასაც ალბათ ბინძური ხელებით ეხებიან და ისიც ალბათ იმასაც ცდილობენ, რომ პოლიტიკაში ჩაითრიონ და გარკვეულწილად ამით რეიტინგი დააკარგინონ. როგორია თქვენი პროგნოზი, როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება მოხდეს და რა აზრი აქვს იმ აქციებს, რომელიც დღეს თუნდაც რუსთაველის გამზირზე ხორციელდება და რამდენად შეისმენს ხელისუფლება ამ აქციების მეშვეობით, რომ გათავისუფლდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი? Ძალიან ძნელია მომავალზე მსჯელობა, მარჩიელობა. ნახოთ, უახლოესი პერიოდი გამოაჩენს ამას. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესაძლებელია იდეაში მოხდეს. ხალხის გადასაწყვეტია მთლიანობაში ეს და ხალხის ემოცია, ხალხის ნებასურული როგორი არის და რანაირი და როგორ ვლინდება, ამას დრო გვიჩვენებს. ყველაზე მნიშვნელოვანია კიდევ ის, რომ ჩვენ არ დავაბრალოთ ეკლესიის პრობლემები სხვებს. ეს იქნება სახელმწიფო, ეს იქნება არაეკლესიური პირები თუ ურწმუნოები თუ ასე შემდეგ. ეკლესიის პრობლემები ყოველთვის შიგნით ჩდება საეკლესიო პირთა არასწორი საქციელების, ქმედებების, ნაკლები მორწმუნეობის და ასე შემდეგ აღარ გავაგრძელებ. და აი როდესაც არ ხდება ეკლესიის მართველთა მიერ სათანადო წესრიგის დამყარება ეკლესიაში და ეს წესრიგი სამართლიანობას პირველ რიგში ქრისტიანულ სამართლიანობას და სიყვარულს უნდა ეფუძნებოდეს, აი მაშინ უკვე ანარქიაში გადავდივართ. ზოგადად ასევე ძალიან მოქმედებს თავისთავად კათოლიკოს პატრიარქის ასაკი უძლურება და ხანდაზმულობა, მისი ავადმყოფობები ეკლესიის როგორც ადმინისტრატორისა და წემსთავრის ფუნქციებზე მოქმედებს ელემენტარულად. ახლა თვეები რო გადის და ვეღარ წირავ, აღარ შეგიძლია აქტიურად ისე ან იქადაგო, ან ისაუბრო, ან ჩაერთო ორგანიზაციულ საკითხებში, იმოგზაურო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ეკლესიაზე მოქმედებს, თან ისეთ ეკლესიაზე, ქართულ ეკლესიაზე, სადაც ეს ქაოსი, ქართული ქაოსი, ეს უკანონობა ძალიან დამახასიათებელია და თანაც სისტემა ჩვენი საეკლესიო აწყობილი იყო და არის არა საეკლესიო კანონიკაზე, ინსტიტუციებზე, არამედ ერთ პირზე, ილია მეორეზე. და ჩვენ არ გვაქვს ელემენტარულად მუდმივი მოქმედი სინოდი, არა გვაქვს სინოდის სამდივნო, არა გვაქვს მუდმივად და ხშირად საეკლესიო კრებები. ეს ყველაზე დიდი ტრაგედიაა, რომ ჩვენ გვაქვს ეკლესია, სადაც საეკლესიო კრებები თითქმის აღარ ტარდება. ბოლო ჩატარდა რამდენი წელი გავიდა, 25 წლის წინ. და ეს ეკლესიისთვის არის ტრაგედია და ეს იწვევს პრობლემათა დიდ დახვევებას. და ეს როდის აფეთქდება და ნუ აფეთქებულიც არის, მაგრამ კიდე მზარდია ეს ყველაფერი. ამიტომ აუცილებელია ეკლესიამ თავისი პრობლემები გადაჭრას კანონიკის საფუძველზე, ესე იგი საეკლესიო კრებითა და ჯულის კანონით, რაც სამწუხაროდ აი ესე ჯანჯდება, იწელება
და მე არვიცი რას უცდიან ისინი, რადგან ყოველი ახალი დღე ახალი და უარესი პრობლემების დამატება იქნება, ახალი და უარესი სკანდალების დამატება იქნება და ერთადერთი გამოსავალი ვიმეორებ პარის მართლწესრიგის დამყარება საეკლესიო კრების საშუალებით. თქვენ ხომ არ აპირებთ მამა ილია სამშობლოში უახლოეს ხანში დაბრუნებას და უფრო აქტიურად ამ ღონისძიებებში, რაც ტარდება ჩვენს ქვეყანაში, მონაწილეობას, ვინაიდან ძალიან დიდი აქტივობით გამოირჩევით ყოველთვის და დარწმუნებული ვარ და ეჭვიც არ მეპარება იმაში, რომ თქვენ მართლაც შეგტკივათ გული სამშობლოზე და ეკლესიაზე და ამასთანავე რა მდგომარეობა არის ბრიტანეთში და რამდენად ხშირად ესწრებიან ქართველები წირვა ლოცვას და უერთდებიან თუ არა ყველა იმ აქციას, რაც საქართველოში ტარდება ამ ბოლო დროს. ამ ეტაპზე ჩასვლას არ ვაპირებ, მაგრამ თუ კი დაინიშნება საქართველოს ეკლესიის დიდი კრება, უცნობლად ჩავალით. ბრიტანეთში მთლიანობაში პანდემია უკანიხევს ვაქცინაციის წყალობით. ფაქტიურად უკვე მიზერზეა დასული სიკვდილიანობა, ყოველდღიური, ეს მინიმალური და პრაქტიკულად უკვე გადაჭრილი პრობლემაა, განსხვავებით საქართველოსგან. და ეს იმიტომ, რომ აქ მოსახლეობის აბსოლუტური უმეტესობა აიცრა და ზუსტად ამიტომ პანდემია პრაქტიკულად დამარცხებულია, აი ეს შეზღუდვებიც უკვე მოხსნილია და ამ მხრივ აქ ძალიან ნორმალური სიტუაცია. განსხვავებით საქართველოსგან, საუბედუროდ და საქართველოსთვის, აი ეს უმძიმესი თვეები კიდევ წინ არის, რადგან ფაქტიურად ზამთარს ხდება ჩვენი ქვეყანა აუცრელი, იმიტომ 30% აცრა, ეს არაფერს არ ნიშნავს. მამაილო, თქვენ აღნიშნეთ იმ შემთხვევაში, და მეწოდება ჩვენი ხალხი, რომ მისი უგნურების გამო, იმის გამო, რომ ვერენდობიან ექიმებს, მედიცინას, მეცნიერებას და აცრას არ იკეთებენ, გამოდის ჩვენი ერის გენოციდი, აი თვითმკვლელობებზე მიდიან ფაქტიურად და მამაილო, თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ იმ შემთხვევაში დაბრუნდებით სამშობლოში, თუ გაფართოებული საეკლესიო კრება ჩატარდა. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ და ამ კითხვით დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაგოლოდეთ ზუფოს რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდგომ პირდაპირ ეთერში კვლავ დაგებრუნდებით დეკანოს ილია ჭეღლაძესთან ერთად. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. ჩვენისო პირდაპირ ეთერში ვართ საღამო მშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო და Facebook მაყურებლებო. საქართველოში დღეს არის სვეტი ცხოვლობა, გილოცავთ მრავალს და ესწარით და ჩვენ რეკლამაზე ვიდრე გავიდოდით მამა ილიას კითხვა და ოსუ იგივე კითხვით გიბრუნდებით. თქვენ მართლა გჯერათ მამა ილია, რომ უმოკლეს დროში შეიძლება დაინიშნოს საეკლესიო გაფართოებული სხდომა, კრება თუ რა ვიცი რასაც თქვენ უწოდებთ? მე შეიძლება არ მჯეროდეს, მაგრამ ეს არის აუცილებლობა და აი ამ აუცილებლობის არ გაკეთება მხოლოდ და მხოლოდ პრობლემების დაგროვებას და კიდევ უფრო მეტ აზვირთებას იწვევს. ანუ ჩვენ შეგვიძლია ეს რას გავს, რომ სიმსივნიანმა პაციენტმა მალოს თავისი ავადმყოფობა და არ მიმართოს ექიმს. რა მოუვა ამ პაციენტს და მის დაავადებას? გახმაურდება სიმსივნე და ბოლოს ფატალურად დამთავრდება. აი ეს მოცემულობა, რაცა ჩვენი ეკლესიის ადმინისტრაცია არაკეთებს იმას, რაც ევალებათ, რომ აი ამ დიდი დაში და საეკლესიო დაპირისპირებების, ანარქიის, ურთიერთბრალდებების და სხვადასხვა უამრავი პრობლემის გადასაჭრელად მოიწვიოს კრება, ეს მხოლოდ და მხოლოდ მათთვის იქნება ისევ და ისევ ისტორიის განაჩენი. და ეს განაჩენი იქნება ძალიან უარყოფითი ისტორიის მიერ სამომავლოდ. მათ უნდა გაიხედონ მომავლისკენ და ისინი ვერ აცდებიან პასუხისმგებლობას. არა მარტო ღმერთის წინაშე, არამედ ზოგადად ქართველი ერისა და ისტორიის წინაშე. და რას ელოდებით მამა ილია, რა შეიძლება ყველაზე ცუდი მოხდეს, აი თქვათ პასუხისმგებლობა? ძენმა ადამიანმა თქვა, რომ ისტორიას არ წერს ბრბო და მასები, ისტორიას წერს 2-3 ჭკვიანი ადამიანი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ დღეს შეიძლება ბრბო ტაშკი კრავს ან გულში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შენ ისტორიაში ზუსტად ისე შეხვალ, ქებადიდებით, შეიძლება პირიქით შეხვიდე.
როგორც ეს თქვა სტალინის და ბევრი სხვა დიქტატორის და კიდაც საეკლესიო იერარქიების შემთხვევაშიც მომხდარა. ამიტომ საეკლესიო ადმინისტრაციამ უნდა გაიხედოს მომავლისკენ და იგრძნოს ეს საშიშროება, მათი პიროვნებების შეფასება როგორ მოხდება და მათი საქმეების შეფასება როგორ მოხდება. ეს ყველაფერი საზოგადოებას ხომ არ დააზარალებს მამა ილია და მრევლზე ნეგატიურად ხომ არ იმოქმედებს ის მიმდინარე პროცესები, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და მე ვფიქრობ, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, ზოგადად ჩვენ მართლმადიდებელ სასულიერო პირებს თვით კრიტიკა გვაკლია, ამაზე ხმამაღლა საუბარი გვიჭირს და ვფიქრობ, რომ აქედან გამომდინარე დაგროვდა ძალიან ბევრი პრობლემები და მეტიც. კათოლიკე ავტორები კათოლიციზმში დაგროვილ ნეგატიურ ინფორმაციებზე ხშირად და თამამად წერდნენ, რომ ამ ყველაფრისთვის მათ ამ წერის მეშვეობით უნდა წინააღმდეგობა გაეწიათ. მართლმადიდებლურ სამყაროში ეს იშვიათად ხდებოდა და მით უმეტეს საქართველოში, ვინაიდან ჩვენ ყოველთვის ყიჟინაში ვიღებდით მონაწილეობას და ფერხულში დგებოდით და ჩვენც ვყიროდით ყველასთან ერთად, რომ საზეპურო ერი ვართ და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის წელხვედრი ქვეყანა ვართ და გამორჩეული ერი ვართ. თუმცა ამ ბოლო დროს დავინახეთ ეს, რომ ასე არ არის. მაგრამ თვითკრიტიკა მაინც გვაკლია, მამა ილია, და თქვენ თქვათ, წარმოვიდგინოთ, რომ რამდენიმე დღით ხართ, თქვათ, იერარქია, ასე პირობითად რო ვთქვათ, რისკენ მოუწოდებით სხვა დანარჩენ თქვენს კოლეგებს, აი ესე საჯაროდ შენანებისკენ, სინანულისკენ, თუ თქვენც იტყოდით ისე, რომ არაფერი ჩვენი ბრალი არ არის, ჩვენ აბსოლუტურად სუფთები ვართ და შესაბამისად ეს ყველაფერი არის ჭორი და ცილისწამება. მრევლი იმაზე მეტად ვერ დაზარალდება, რაც უკვე დაზარალდა ხოლო 5 წლის მანძილზე. აი ამ ციანიდის სკანდალიდან მოყოლებული ძალიან ხოლო 4 წელი, 5 წელი ძალიან დიდი საეკლესიო სკანდალებისა და შოკის მიღების გამო მრევლი ძალიან დაიფანტა მთელ საქართველოში და მსოფლიოში. ქართული მრევლი, ეკლესიები, ტაძრები სანახევროდ ცარიელია და დაცლილია. მე ვფიქრობ, ეს ეტყობოდა დღევანდელ მცხეთასაც. მე მახსოვს სვეტი ცხოვლობები, როცა ეზოშიც კი ნემსის ჩასაგდები არ იყო გალავანი. გეთანხმებით, არა მხოლოდ ეზოში, მთელი მცხეთის გზა სავსე იყო და ფეხით გადაადგილებას მხოლოდ თუ ახერხებდა ადამიანი ავტომობილებს გზაზე აჩერებდნენ და ისე გადაადგილოდნენ. ქართველი ადამიანი უკვე გაქცეულია ეკლესიიდან. იქ სვეტი ცხოვლში, რომ პატრიარქის თუ მოსახლის წირვაზე მევიდა სიტყვაზე 1000 კაცი, ეს უკვე აღარაფერს არ ნიშნავს. ძველად 10000-ები მიდიოდნენ და ძველად გულისხმობ, აი 7 წლის წინ, 10 წლის წინ, 15 წლის წინ. და ეს ყველაფერი არის ძალიან საგრძნობი და ცხადი და ეს ყველაფერი გამოიწვია ზუსტად აი ამ საეკლესიო უსამართლობამ, პრობლემებმა. აი ასე თუცა შენი მღვდლები და ეპისკოპოსები ასე სამარცხვინო, პრორუსულ, კრემლისტურ, ანტიცივილიზაციურ, ანტიკულტურულ, ანტიჰუმანურ განცხადებებს აკეთებენ და შენ ჩუმად ხარ პატრიარქის, საპატრიარქოს სინოდი და ამაზე არ რეაგირებ. თუმცა სახეზე არის ასევე ძალიან შიდა კორუფცია, გამომძალველობა ხდება, ასევე გაუპატიურებებით და სხვა. შიგნით ეკლესიაში და საეკლესიო იერარქია ამაზე დუმს და ამაზე ჩუმად არის. თავისთავად ხალხისგან დაიცლება ეკლესია და რა არის მამაილი ამის მიზეზი, დუმილის მიზეზი რა არის, რატომ დუმს გაუპატიურებაზე ადამიანი თუნდაც აღარაფერს ვამბობ ოფიციალურ ხარეს. ადამიანი თვითონ დაზარალებული დუმს, ზოგადად ქართული სიტუაცია, რომ და დუმდე, რადგანაც ცხვენიათ და ეშინიათ, რომ მათი ვთქვათ საზოგადოებიდან გაერიყებიან, რაც სამწუხაროდ კალბი ესეთი სტერეოტიპია და მახინჯის სტერეოტიპი და მეორე მხრივ ესეთი ეკლესიის ადმინისტრაცია რეაგირებს ამაზე. არ რეაგირებს, ეს ნიშნავს, რომ თვითონ ეკლესიის ადმინისტრაციაც ჩართულია იგივე მანკიერებებში და მას ეს არ აწუხებს. ეს არის ის მოცემულობა, რასაც თვალი უნდა გაუსწოროს ჩვენმა ერმა და ისი დანახვაც უნდა შევძლოს. ყველაზე ცუდ შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს, მამა ილია? ყველაზე ცუდი კიდევ იქნება რა, რომ უფრო მეტი დაცლა ეკლესიებისა. დღეს თუ თქვათ სვეტი ცხოვრში მივიდა 1000 კაცი, აი 2-3 წლის მერე შეიძლება 50 და 100 კაცი მივიდეს მარტ. და ახალი თაობები სრულიად უკვე თითქმის ჩამოშორდნენ ეკლესიას და ხვალზე კიდევ უფრო მეტი ჩამოშორდება და
ამის მიზეზი ისე და ისე არის ის, რომ ესე იგი ადამიანებმა ნაცვლად იმისა, რომ ეკლესიაში იპოვონ სულიერი საზრდო, სიმართლე, პატიოსნება, სიყვარული, თავმდაბლობა და უბრალოდ ადამიანმა რაღაცა იქ ისწავლოს, ხო? აი ამის ნაცვლად ხდება ის, რომ ადამიანები იქ ცუდისმეც ვერ სწავლობენ. Da, aia e უკმაყოფილება, ეს იმედგაცრუება, უფრო ზუსტად ვთქვათ, იმედგაცრუება იწვევს იმას, რომ მე ადამიანები მეორეჯერ, მესამეჯერ უკვე აღარ მიდიან ეკლესიაში, რადგან ის ვერ ნახეს, რაც მათ უნდათ. Აი ეს არის უდიდესი ტრაგედია და ეს არის შეუქცევადი და გარდუალი პროცესი ტაძრების დაცლა მრევლისაგან, რადგან საქართველოს ეკლესიის სამღვდელოება ვერ აღმოჩნდა სათანადო სიმაღლეზე. Da ვერ მისცა ამ ადამიანებს ის ქრისტიანული რწმენა, სათნოება, პატიოსნება, სიყვარული, ვერაჩვენა, საკუთარ თავში თუ არაჩვენე, ისე იქ მარტო ხატებთან სიარული ბევრს არ უნდა და ცარიელ ქვის კედლებთან. Ანუ ადამიანებს უნდათ ის სიწმინდე და ის სიმართლე ქრისტესი, რაც სახარებაშია. Როცა ამას ვერ ხედავს მღვდლებში, ეპისკოპოსებში თუ იგივე სტიქაროსნებში, მგალობლებში, ის ამას უბრალოდ რო დაბრკოლება ჰქვია საეკლესიო ენაზე, ყველა ვიცი და დაბრკოლებული ადამიანი აღარ მიდის. დიდი მადლობა მამაილია, ჩვენი ეთერი ამოიწურა სამწახვაროდ გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ და იმ თქვენს სამართლიან ბრძოლაში გამარჯვებას გისურვებთ და თქვენთან ერთად გამარჯვებას უსურვებს სრულიად საქართველოს და ღმერთმა ინებოს, რომ სვეტიცხოვლის მადლმა გაერთიანოს, განამტკიცოს და განაბრწყინოს, გაასუფთავოს ქართველი ერი და დედა ეკლესია. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.